ասուս փարիս ծառայություն են համար մաչանելի յուրից ամալային ձեր տեղոն ագրած է սակայն դիզեվա նապիս ծառայութը շնորհելու ախրտու միջտեղերի նապիս ծառայություն հալատունը մոդաբրացնելով ես այս սիսկի սանապի սապեր նոմերջի ստեղնաս ախորձիրևս սախենցիվով գարդերվիլի սինարդի թերմնդա դարիպության կոնկետիս միսիրը չիասկլը թեր նովալիվոս վեծ ավիտի պավտից իստեղց նոմերիցունդա դանիդասպրոտ սիտկերը վարդասպրը Ֆիցալ ատրեսնադան մուկ էրձոյբլատ ավասուլով նապիցիմ սաջունիս մովալովա Կավրի պարիցինով պելակ անումիերի պիցեր ուլևա Կատաց պետիլևա միլուղո շինադանի մենի սապուզոզ է ռողոր չէ էրելա սավարդիլան ադանից Միանաս ատիցիլիս պրանուկ տելված դիոգիս կանդրախ ուղելովա Դա ծեցպցասրոլի յարանիս ու կանումու տարևա Կանդրախ ուղելովա գատարիցին է ուլիա սախարդելոս իսկի սամարդիս կոդեցիս ասմեր է ուղելովա ծեցպցասրոլի յարանիս ու կանումու տարևա գատարիցին է ուլիա սախարդելոս իսկի սամարդիս կոդեցիս որաս ոտամինեց ուղելովիս ուղելիս մեորեն աձիլի Պենի մովադելովա Իցեր ուղելա դա շեպազրիտ կանսազգոյի բրադել ուլի դամնաշավույա տուարա ծարդվենի բրադել աշի։ Իցեր ուղել է դունգաշի ապասոտ ծարդութարի դա դունելով, դա ծխովելի սեղույի գամուսկիլ է։ Շեգիցվիլ Իրքիերին կիցերվիրեղան, դեպիս մի երիկաք իրազեց պրոկուրովի դարդուկան միշետ ախտելիան, դեպիս մի երիկաքի դազեց սասամարդլով միրևս Կերծտ կի սակմե էխեպա, մակալակ է գիյորգիս նկոլովաս, ռոմելից ու գրողոշ է կամատեպիս կամը, մի կամ ասոմասիցոցոս, պրովդեպումը նիկամ։ Դանաշալ մի մողթա, ովիտիսատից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 ի
Dar atunci, când vorbesc, ce am făcut?
ხე მამაკაცი რომელიც ცდილობდა ყურადღე და მასთან ახლოვანდელი ყოფილი მამაკაცი რომელიც ხელში იჭრა იარა. რადებული აღიარებს რომ უკანონო დატარებდა იარას, მაგრამ სწორედ ეს მიუთითებს იმაზე რომ იგი არაკანონმორჩილი პიროვნება. სულაც არ იყო განზრახულება პირიქით, ეს იყო უბედური შემთხვევა რომელიც გამოიწვია ნასტამამა ადამიანმა. თქვენ მოისმინეთ არწმუნდით რომ გიორგი იყო ნასტამ მდგომარეობაში და ჯიხურთან მისვლის მომენტიდან იარაღის წასვლის მომენტამდე საფრთხეს უქმნიდა არამარტო ნიკას, არამარტო არამედ გარეშე ყოფეს. პირველ რიგში ყველა ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ. მართლა ძალიან კარგი პროექტი არის და თქვენს მიუხედავად იმისა რომ ძალიან ცივი დრო ჰქონდა ძალიან კარგად რა შეიძლება კიდე მოსამართლის მხრიდან იყო ესეთი შემთხვევა როცა იკითხებოდა მხარე დამთავრდა ერთი მხარე დაკითხვას უნდა დაეკითხა ის მეორე მხარე ჯვარებინად და ამაზე ამ შეხედება უჭირდებოდა ი დაეკითხებოდა თუ არ დაეკითხებოდა ეს მხარე ეს რა შეიძლება მოსამართლეს როში როზე გამოგვიდა კარგია უბრალოდ ამას უნდა მიაქციოთ ყურადღება თუმცა პროკურორს კიდე რაც შევამჩნიეთ უნდა დაწესოთ ხომ მეკარა უფრო მეტი პროკურორს ხონდა ერთმანეთ შორის საუბარი და ში შემთხვევაში დაშტაბეშტილება დამჭა როცა ვიღაცა იქხებოდა თაკეთმა დაინტერესებდათ მისი პასუხი ანუ რაღაც აი მონდომებული ხარ იმისგან ეს მინიღო ეს უფრო ნაკლები დოზით იყო პროკურორებში ვიდრე დაწესოში რაც შეიძლება ნაფიცოს ნაფიცების უმრავლესობა კარგად იყო ორიენტირებული, თუმცა ნაწილს გადავხედე და სულ არ აინტერესებდა რა ხდებოდა პროცესზე. იყო ესეთი შეკვეთების დაფიქსი და ზოგიერთი ნაფიცისგან აი ერთი სული ხონდა რომ მეტაკალე დამთავრდა და სულ არ მაინტერესებს ვინ რას ხედავ, იმიტომ რომ ნაფიცებს მეტი ყურადღება ჭირდება და თუ ესე შეხედავენ რა პროცესს წინ აი როგორ რაღაც მალე დამთავრდეს და მეტა ვინ რას ხედავ არ მაინტერესებს, ეს იყო რამდენიში. თუმცა უმრავლესობა ორიენტირებული იყო და ზოგიერთი მაგრამ ძალიან კარგად ისინი დამთავრდა და რა შეგვიძლია დავჭერ უფრო სერიოზულად მოიგო. თქვენ ხართ მეთერთმეტე კლასის მოსწავლეები და ამის პირობაზე იყო ძალიან კარგი. მე ძალიან შემოგვიმე ვარ თქვენი მოზადებით, თქვენი როგორ ჩაერთეთ და მაშინ რა ინტერესიც გამოავლინეთ და ნამდვილად მოეწონა. უბრალოდ იყო რაღაც საკითხები, რომელიც ძალიან კარგი იყო და რაღაცა, რომელიც კიდე უფრო უკეთესად შეიძლებოდა. აქ მთავარი არის მომზადება და ის რომ ეს სასამართლო პროცესი ნაფიცები და სასამართლო არის საზოგადოებისთვის, ხალხისთვის. ჩვენ მოსამართლეს კი არ უხსნით ამას, უხსნით ჩვეულებრივ მოქალაქეებს და ამიტომ არის საჭირო უფრო მეტი კონტაქტი, უფრო მეტი შეიძლება ერთი მტკიცებულება გქონდეს მხარეს ან ორისულაც, მაგრამ ისე კარგად გამოაჩინოს, ისე დამაჯერებლად, რომ დაარწმუნოს საჭირები და შეიძლება გქონდეს ერთი მტკიცებულება რამდენიმე, მაგრამ რიმის გამო სათანადო არ დაეთქო იმის წარმოჩენას და მიტანას, ხო, საჭირებთან აი ამის გამო საჯულო ის ვერ გაიფანისი. ეს ვიზუალ, დიდი მადლობა მოწილეობის მიღებისთვის. ეს ჩვენი ძეულ ზამთარს.